გიუშენის კუნთოვანი დისტროფიის მქონე ბავშვების მხარდასაჭერად პეტიცია შეიქმნა, რომელიც სახელმწიფოსაგან სამკურნალო მედიკამენტების დროულ დაფინანსებასა და ხელმისაწვდომობას ითხოვს. ხელმოწერების შეგროვება დღეს დაიწყო და მას ამ დროისთვის 3000-ზე მეტი ადამიანი აწერს ხაზს. გიუშენის კუნთოვანი დისტროფია იშვიათი გენეტიკური დაავადებაა, რომელიც ადრეულ ასაკში კუნთების განლევას, ეტლზე მიჯაჭვულობასა და ფატალურ შედეგს იწვევს. საინიციატივო ჯგუფის ცნობით, საქართველოში ამ დიაგნოზით 100-მდე ბავშვია რეგისტრირებული. გიუშენის კუნთოვანი დისტროფიის მქონე ბავშვების მშობლები მოითხოვენ, რომ სახელმწიფომ შეიძინოს და დააფინანსოს თანამედროვე მედიკამენტები, რომლებიც სხვა ქვეყნებში უკვე გამოიყენება და ბავშვების მდგომარეობის გაუარესებას ანელებს. მშობლები შესაბამისი მედიკამენტების მოთხოვნით წელიწად ნახევარზე მეტია იბრძვიან, თუმცა უშედეგოდ. ამავე მიზეზით მშობლებმა მთავრობის ადმინისტრაციის შენობასთან უკვე 29 ღამე გაათიეს. ჩვენ საქართველოს მოქალაქეები ვაცხადებთ, რომ სრულიად ვაცნობიერებთ სახელმწიფო ბიუჯეტის პასუხისმგებლიანად მართვის მნიშვნელობას, თუმცა მიგვაჩნია, რომ ადამიანის სიცოცხლის ჯანმრთელობისა და ღირსების დაცვა სახელმწიფოს უმთავრესი ვალდებულებაა. გიუშენის კუნთოვანი დისტროფია მძიმე, პროგრესირებადი და სიცოცხლისთვის საშიში დაავადებაა, რომელიც ბავშვებს და მოზარდებს ყოველ დღეს ართმევს ჯანმრთელობას და ამოკლებს მათ სიცოცხლეს. საქართველოში გიუშენით დაავადებული 100-მდე პაციენტია. თანამედროვე მედიკამენტები მათთვის არ წარმოადგენს ფუფუნებას. ეს არის შანსი სიცოცხლის გახანგრძლივებისთვის, მოძრაობის უნარის შენარჩუნებისთვის, ტკივილის შემცირებისთვის და ოჯახებისთვის იმედის მისაცემად. ამიტომ ჩვენ საქართველოს მოქალაქეები ვაცხადებთ, რომ მზად ვართ ჩვენი გადასახადებით მობილიზებული რესურსი მოხმარდეს სწორედ ბავშვების სიცოცხლის გადარჩენას. შესაბამისად მოვუწოდებთ საქართველოს ხელისუფლებას უზრუნველყოს გიუშენის დისტროფიის სამკურნალო მედიკამენტების დროული დაფინანსება და ხელმისაწვდომობა. შექმნას იშვიათი დაავადების ეროვნული მხარდაჭერის მდგრადი პროგრამა. გაზარდოს საბიუჯეტო ხარჯების გამჭვირვალობა და პრიორიტეტად განსაზღვროს მოქალაქე და ჯანმრთელობა. ჩვენ გვჯერა, რომ ბიუჯეტის რაციონალური ხარჯვა სწორედ მაშინ იძენს ნამდვილ მნიშვნელობას, როდესაც სახელმწიფო ადამიანის სიცოცხლეს ანიჭებს უმაღლეს ღირებულებას. სიცოცხლე არ არის ზედმეტი ხარჯი. სიცოცხლის გადარჩენა სახელმწიფოს მთავარი პასუხისმგებლობაა.